კი საშუალება აქვს. ოჯახს უფრო ხშირად ბათუმში ვისვენებთ ხოლმე. ამ წუთში ჩემი ოჯახის წევრები შეძლებს დაგვარათ ისვენებენ ბათუმში. თუ საშუალება მომეცემა, შვებულება და დროს და ფინანსურადაც ხელი შემეწყობა, მეც ამონებით სურვილი გვაქვს რომ წავიდეთ ჩემი პატარებთან ერთად, შვილიშვილებთან, ძალთან ერთად. გადაწყვეტილი არა გვაქვს ასწავლა, მაგრამ აუცილებლად წავალ დასასვენებლად. ალბათ ბორჯომში ან აბასთუმანში, ნარვით, ჯერ ზუსტად არ ვიცი, მაგრამ აუცილებლად წავალ დასასვენებლად. მე ვაპირებ დასასვენებლად წასვლას ქობულეთში, რადგან ძალიან მიყვარს ზღვა და გართობა. ანუ მე მივდივარ დასასვენებლად ალბათ ბებიაჩებთან სოფელში ჯავახეთში. აგრეთვე მინდა რომ სამცხე-ჯავახეთი მთლიანად ფეხით შემოვიარო ან ველოსიპედიდან და რაღაცით. ეგ მინდა და რამდენად შეიძლება ვიცი. დიდი სიამოვნები დავისვენებდი ბათუმში, ულამაზეს ქალაქში. თავისი მნიშვნელოვანი ადგილები ძალიან საინტერესო, ძალიან ლამაზია ეს ყველაფერი, მაგრამ რადგან ჩემი შვილები ამ ზაფხულზე ყველანი სოფელში ისვენებენ, მეც იმათან ერთად გავატარებ სოფელში დროს. მე მივდივარ დასასვენებლად ბებიასთან, ალბათ სოფელში, ვინაიდან არ დადეგები გვიან დამეწყოს რაღაც ორი თვე მომიწია, ამიტომ ამინდებით ხელს მიწყობს რომ სოფელში წავიდე, ზღვა არ მიყვარს.